6 წელი გავიდა აფხაზეთში შეერაღებული კონფლიქტის დაწყებიდან დაპირისპირება 1912 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. 92 წლის 14 აგვისტოს დაიწყო, რომელიც ომში გადაიზარდა. პირველი შეტაკებები ოჩამჩირისა და გულრიფშის რაიონებში მოხდა. სამხედრო დაპირისპირება 403 დღე გაგრძელდა, რასაც 10000-ობით მშვიდობიანი მოქალაქე და სამხედრო შეეწირა. 300000-მდე კი დევნილი გახდა. 26 წლის შემდეგ ეს ადამიანები მძიმე ისტორიებს ემოციურად იხსენებენ. Паника იყო. ადამიანებს არაადამიანური სახეები ქონდა. ყველაფერი ზუსტად 26 წლის წინ სწორედ ამ ხიდს მიღმა დაიწყო. შვიდობიან დილა აფხაზეთში ბომბდამშენების ხმამ დაარღვია. გაფრთხილება ის არ ყოფილა, რომ ეს მოხდებოდა და მთელი ადამიანები რაღაცნაირად თავი გადაერჩინათ. ეს იყო პანიკის მომცველი. ყველა ადამიანი, ვინც გარეთ გამოვიდა თავის ბავშვებიანად, ერთი აზრის მქონე იყო ყველა, რომ რაღაცნაირად გაიკეთებინათ, რომ ბავშვები მაინც გადაერჩინათ. მოვლენების ტრაგიკულად განვითარება ყველასთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. 1912 წლის 14 აგვისტოს გახსენება უჭირს ნაირა კალანდიას, რომელმაც შეიარაღებული კონფლიქტის შედეგად შვილი დაკარგა, თავად კი წამების მსხვერპლი გახდა. ძიმე ემოციური სტრესის მიუხედავად, ყველაფერი დღევანდელ დღესავით ახსოვს. საზარელი ხმა გაისმა და მერე მოფრინავდა დედა. ისეთი ბომბდამშენები იყო. ალმებს ეკიდებოდა, ჩვენ იქით-აქით გვაგორებდა და გვაქანავებდა და თანაც სახლს მოეკიდა ცეცხლი. აი ესე დაიწყო ჩვენი აი ეს და ვეძებდით რამოდენიმე საათი ბიჭებს სხვაზე რო იყვნენ წასული ცოცხლებია, მტრებია და აი ასე მთელი დღე ჯიჟივით დავრბოდით. ისეთი ამბავი იყო. მოვლენებს ადგილზე აკვირდებოდა და აშუქებდა ჟურნალისტი დალი ჯოჯუა, რომელიც მაშინ აფხაზეთის რადიოს ქართულ რედაქციაში მუშაობდა. ცეცხლის გახსნისთანავე სამსახურში მისულებს აპარატურა განადგურებული დახვდათ, თუმცა ეთერში გასვლა რადიოკავშირის შენობიდან მაინც მოახერხეს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან საშიში იყო და ჩვენი ტელე რადიოს შენობა სისტემატურად იბომბებოდა აფხაზთა მხრიდან, ჩვენ პრინციპში ერთი დღე არ შეგვიწყვეტია ფუნქციონირება და მუშაობა. უშუქობის პერიოდშიც კი ვახერხებდით, თუ არა და თბილისში ვაგზავნიდით მასალებს და მუშაობდით, მოკლედ მთელი წელი, სანამ სოხუმი არ დაეცა არც ერთ ჩემს კოლეგას არ დაუტოვებია. სამსონ ბრეგვაძე შეიარაღებული ძალების ვეტერანია, რომელიც 14 აგვისტოს ეროვნულ გვარდიას სოხუმში მოხალისედ გაყვა. ყველანაირი ტვირთი, რაც კი შემოდიოდა აფხაზეთის ტერიტორიაზე, აბსოლუტურად ყველა ატარებელი იძარცვებოდა. ეს იყო მოტივი, რის გულისაც ეროვნული გვარდია შევიდა აფხაზეთის ტერიტორიაზე, რომ სარკინიგზო ხაზები გაემაგრებინა. სოხუმში რო ჩავედით, ჩავახციეთ, ბრძოლებმა მოგვიწია ტამიშზე. აფხაზეთში ეროვნული გვარდიის ნაწილი სახელმწიფო საბჭოს გადაწყვეტილებით შევიდა. მაშინ არავინ ელოდა, რომ დაპირისპირება ფართომასშტაბიან სამხედრო კონფლიქტში და რუსეთთან ომში გადაიზრდებოდა. ყველა სამშვიდობო მოლაპარაკება უშედეგო აღმოჩნდა, ისევე როგორც ყველა ხელშეკრულება. ომს, რომელიც 13 თვესა და 13 დღეს გაგრძელდა, საქართველოს 30000-მდე მოქალაქე ემსხვერპლა. შეიარაღებული კონფლიქტის შედეგად 250000-ზე მეტი ადამიანი საკუთარ სამშობლოშივე დევნილად იქცა.